მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ბლოგში ვისაუბრებ წინა ბლოგში გაწყვეტილ ამბავს თუ როგორ დასრულდა მაგალითად წყლის გაგრილების სისტემის დაჰაერება, ასე რომ ვთქვათ. გასატესტი მქონდა ჩვეულებრივ გარემოში, ანუ უბრალოდ ადგილზე გაჩერებული არა და მოძრაობაში გავტესტე ეს ყველაფერი, ცოტა იყო კიდე ჰაერები დარჩენილი, რაც გამოვუშვი. რამდენჯერმე დამჭირდა მე ამ ჰაერების გამოშვება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი ხუთიანზე დასრულდა. ასე რომ ვთქვათ, მოგვარდა ეს პრობლემა, არანაირი წყლის გაცხელება აღარაა და ასე შემდეგ. ახლა გადავიდეთ უკვე შემდეგი ვიდეოს თემაზე, რაც იქნება ეგრეთ წოდებული კარბურატორების დასინქრონება. და როგორ ხდება ახლა ამის დასინქრონება. მოცემულ მოტოციკლზე, როდესაც ვიყიდე, მე შესაძლებელი გამიხდა კარბურატორებს შორის სინქრონის კაბელი. ასევე მომიწია ეგრეთ წოდებული გაზის ტროსების შეცვლა, ვინაიდან გაწყდა უბრალოდ და მომიწია ახლიდან გამოწერა და გაკეთება. შესაბამისად მომიწია ამ კარბურატორებს შორის ტროსების გაწყვეტა. ახლა როგორ მუშაობს ეს კარბურატორები, მაგაზე რო ვისაუბრო ორი წამით. ვინაიდან ეს მოტოციკლეტი არის ძველი, არ არის პირდაპირ შეფრქვევის სისტემები, არის ძველებური კარბურატორები, რაც გულისხმობს იმას, რომ თითო ცილინდრში თითო კარბურატორი აქვს, ანუ ცილინდრზე თითო კარბურატორი აქვს და ხდება ესეთი რაღაც, როდესაც აირევა, როდესაც არეულია და გაზს მოუწევ, შეიძლება პირველ ცილინდრს უფრო მეტი ბენზინი მიეწოდოს, ვიდრე მეორე ცილინდრს. საჭიროა ამათი დარეგულირება. გამოწერილი მაქვს სპეციალური ხელსაწყო, რომელიც დამირეგულირებს ამას და როგორი პრინციპია, მოკლედ ახლა ამისი დარეგულირების მე რაც დავგუგლე, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მე არ ვარ პროფესიონალი ხელოსანი, მე ვარ მოყვარული, რომელიც თავის მოტოციკლს ყველაფერს თვითონ უკეთებს და არ დადის ხელოსნებთან გასაგები მიზეზების გამო. მოკლედ არის ესეთი სისტემა, ორი ეგრეთ წოდებული მილი შლანგი აქვს შესაერთებელი თითოეულ კარბურატორზე, რომელიც მიჩვენებს ვაკუუმს თუ ჰაერი როგორ მოძრაობს და ეს ვაკუუმები უნდა დავარეგულირო იმის მიხედვით, რომ ორივე ვაკუუმი აჩვენებდეს ციფერბლატზე ერთ და იგივე სიმბოლოს ან რიცხვს. ამის შემდეგ, როდესაც ამას დავარეგულირებ, მოხდება რა? მოხდება ესეთი რაღაც, როდესაც გაზს, ანუ აქსელერატორს გავხსნით, თანაბრად მიეწოდება ორივე ცილინდრს ბენზინი და თანაბრად დააწვება ძალა ორივე ცილინდრს. რაც გამოიწვევს იმას, რომ ჩემი მოტოციკლის კუბატურიდან 805 კუბური სანტიმეტრიდან მივიღებ მაქსიმალურ ძალას, ანუ რასაც უნდა მაძლევდეს. პლუს ეს გამოიხსახება რაში? ეხლა მაგალითად, როდესაც გაზს მოუწევ, რაღაც ისე არ მუშაობს ნორმალურად, ცოტა ეგრეთ წოდებული ლაგი აქვს გაზს რომ მივცემ და აი ვატყობ რომ ძრავი ისე არ მუშაობს, როგორც უნდა მუშაობდეს. მოკლედ ეს პრობლემაც მოგვარდება. ვეცდები გადავიღო ეს ყველაფერი, როგორ გავაკეთებ, იმიტომ რომ პირველად ვაკეთებ და მაგასაც გეტყვით თუ როგორ ვაკეთებ მე ამ ყველაფერს და საიდან ვსწავლობ ამას. ერთი არის YouTube, რომლის დახმარებითაც ვიდეოებს უყურებ და ვაკეთებ და მეორე, რომელსაც ყველაზე მთავარს ვიყენებ, არის ეგრეთ წოდებული სერვის მენუალი. და რა არის სერვის მენუალი? სერვის მენუალი არის წიგნი, რომელიც მოყვება ნებისმიერ ტექნიკას, რომელსაც ყიდულობ, შეიძლება არ მოყვებოდეს და ცალკე იყიდო, მაგრამ წერია დაწვრილებით, აი პირველი ბოლტიდან ბოლომდე როგორ შეიძლება აწყოთ თქვენი მოტოციკლი, ასევე რა ხელსაწყოები გჭირდება და ასე შემდეგ. მე ვეცდები რომ ეს ჩემით გავაკეთო, დავარეგულირო ეს ასე ვთქვათ სინქრონიზაცია, ყველაფერს გადავიღებ და შემდეგ ვიდეოში განახებთ თუ რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ და ბოლოს რა გამოვიდა, საერთოდ აირევა თუ უკეთესად დარეგულირდება ეს ყველაფერი. დროებით.